მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვსაუბრობთ თქვენს წარსულზე, თქვენს მომავალზე, რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ. რაც თქვენს ბედის ხაზზე წერია. ვნახოთ, რა არის ის საკითხი, რაც თქვენს ბედის ხაზზე წერია, რაც მოდის თქვენკენ. ვნახოთ. და ეს ეხება პირად ურთიერთობას. აი ესე. ეს ეხება პირად ურთიერთობას, თქვენი მოლოდინის რეჟიმი ჩანს. თქვენ ელოდებით რაღაცა სიკეთეს. ეს სიკეთე იქნება აუცილებლად. ნახეთ, ამოვიდა სამართლიანობის არკანი. თქვენ იმსახურებთ რაღაცა ძალიან კარგს. ეს ძალიან კარგად იცით თქვენ, რომ იმსახურებთ და შენი ერთ დღეს, რომ სამყარო მოგივლენთ ამ ბედნიერებას, როგორც ფინანსებთან დაკავშირებით, ასევე პირად საკითხებთან დაკავშირებით. მაგრამ ნახეთ რა ხდება. ფინანსებთან დაკავშირებით. აი პირად საკითხებში უფრო გიმართლებთ, მაგრამ ფინანსები ცოტა მოგვიანებით იქნება. ჯერ პირადი საკითხები. შვილი, დედობა ჩანს და ასე შემდეგ და ოჯახება. ხოლო ფინანსები ცოტა მოგვიანებით. აბა ნახოთ. ხო, ამაზე გაქვთ თქვენ ფიქრი. რა იქნება, როგორ იქნება? მაგრამ ეს ჩაივლის ეს თქვენი რაღაცა ესეთი ფიქრიანი პერიოდი ფინანსებთან დაკავშირებით. თქვენ ორივეს გეფიქრებათ, თქვენს და თქვენს პარტნიორსაც, აი ეს ფინანსური მდგომარეობა. შეიძლება ითქვას, რომ აი ეს გიშლით ხელს. თქვენ ფიქრობთ, რომ რაღაც არ იქნება ისე, როგორც თქვენ გონიათ. იცით რა, ხანდახან შიშები შეგიპყრობთ ხოლმე. შიში არის დაბალი ვიბრაციები, დაბალი ენერგეტიკული ვიბრაციები. ამიტომ შიში ამოიღეთ თავიდან. თუ თქვენ გინდათ, რომ წარმატებაში მოვიდეს თქვენ ცხოვრებაში, ამიტომ აფირმაციები გამოიყენეთ ყოველდღიურად, რომ მე ვარ წარმატებული. წარმოთქვით ხოლმე. მე ვარ წარმატებული. მე ვარ სასურველი თანამშრომელი ჩემი დირექტორისთვის, ჩემი კომპანიისთვის. მე ვმუშაობ ძალიან კარგად, მე ვარ ენერგიული, მე ვარ ჭკვიანი, მე ვარ ასე ვთქვათ, მე ვუყვარვარ ჩემს თანამშრომლებს, მე ვუყვარვარ ჩემს კომპანიონებს, პარტნიორებს, რა ვიცი, აი რაც გინდათ, ის წარმოთქვით, ოღონდაც ყველაფერი ისე, რაც თქვენ გინდათ რომ იყოს. მე ხელში მიჭირავს ფული. მე მექნება, მე მაქვს უკვე ბინა, გესმით? აი, მტკიცებით ფორმაში. მე მაქვს ბინა. მე ვიმსახურებ ბინას. მე ვიმსახურებ ჩემ საცხოვრებელ სახლს. და ეს ყველაფერი იქნება. უბრალოდ თქვენ უნდა ამბობდეთ ამას, როგორ იცით, რომ თქვენ თვითონ გჯეროდეთ, რომ ეს მართლაც უკვე არის ესე. და ეს მუშაობს. ღმერთმა სიტყვით შექმნა სამყარო. ჩვენ ღმერთმა თავის ხატად გაგვაჩინა. ანუ ჩვენც გვაქვს ამისი უნარები, ხო გესმით? ამიტომ გეუბნებით, რომ სიტყვის ზალა არის ძალიან დიდი. მტკიცებით ფორმაში. მე მაქვს სახლი, მე ვიმსახურებ ჩემს საკუთარ სახლს. მე მაქვს ჩემი ბინა. და წარმოიდგინეთ, შეიგრძენით აი ეს გრძნობების დონეზე, შეიგრძენით, რომ თქვენ უკვე ხართ თქვენს ბინაში. თქვენ გიხარიათ და კმაყოფილი ხართ აი ამისი. და ეს უნდა გააკეთოთ დღეში რამდენჯერმე. აი ეს კმაყოფილება უნდა იგრძნოთ ხშირად. ნახოთ, აბა შევხედოთ ერთი მომავლის ამბები, როგორ ჩანს თქვენი. თქვენი გრძნობები ჩანს, თქვენი დამოკიდებულება ჩანს, თქვენი და მისი. ეს არის მიჯაჭვულობა, ძალიან დიდი გრძნობები. თქვენ ვერ აღწევთ თავს ერთმანეთს. სამყარო შეწევნა ჩანს. იცით რა არის, თქვენ გიყვართ ერთმანეთი, ვერ ანებებთ თავს ამ პიროვნებას, მაგრამ თან არც ხართ კმაყოფილი. თითქოს ეს ადამიანი თქვენ გიშლით წინსვლაში ხელს. ესეა? ესეა. თქვენ ეს ადამიანი გიშლით ხელს წინსვლაში. მე ახლა
უფრო მეცაც გეტყოდით თქვენ რომ პერსონალურად თუ შლიდი აქ დააროს, მაგრამ ვინაიდან ეს არის საჯარო გაშლა, ამიტომ აი ამ ინფორმაციას ასე ვერ გავაჟღერებ, იმიტომ რომ შეიძლება ან სპეციფიკური აგესმით, შეიძლება ბევრზე არ რეზონირდეს. ხო, აქ ჩანხარ თქვენ ექვსიანის კვერთხები. ექვსიანის კვერთხების არის ტრიუმფალური სვლა. თითქოს თქვენ ამ ბარიერს გადალახავთ, მაგრამ მარტო. ეს პიროვნება, რომელიც ამოდის თქვენ ცხოვრებაში, ეს მხოლოდ ხელის შემშლელია თქვენთვის. სამყარო შეწევნა ჩანს. სამყარო შეწევნა ჩანს იმ შემთხვევაში, თუ თქვენ მარტო იქნებით. მარტო, აი, ტრიუმფალური სვლა. ვნახოთ ახლა თქვენ მარტო ამ გზაზე. თქვენ მარტო ამ გზაზე, აბა ვნახოთ ერთი როგორ ჩანხართ. ხო. პიროვნება, რომელიც თქვენს გვერდით ჩანდა, აი აქ. თითქოს უარს ამბობთ მასთან ერთად ერთ გზაზე სიარულზე. იმიტომ რომ ეს პიროვნება თქვენ გაგრკოლებთ. თითქოს ხანდახან ფიქრობთ, რომ ეს პიროვნება ანელებს თქვენს ცხოვრებას და ასე ვთქვათ, წარმატებას გართმევთ. მაგრამ თქვენთვის ვინაიდან ძალიან მნიშვნელოვანია წარმატება და სასიცოცხლოს მნიშვნელოვანი, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ დროებით თქვენ უარს ამბობთ ამ პიროვნებასთან ურთიერთობაზე. ნახოთ თქვენი ერთად ყოფნა მომავალში. თქვენი ერთად ყოფნა მომავალში. ამ პიროვნების ნახეთ გზნობები ჩანს, გაგვირდებათ და ნაბიჯს არ დგავს, უბრალოდ გაგვირდებათ. როდის მოინდომებთ თქვენ მასთან ურთიერთობას? ორიანის კვერთხები. ეს არის როგორი სიტუაცია, იცით, როცა ფიქრობს ადამიანი, რომ გავაგრძელო ურთიერთობა თუ არა, გავაგრძელო თუ არა. ერთის მხრივ თქვენ წარსულისკენ იხრებით, წარსულისკენ, რომელიც წარუმატებელი იყო. წარსული უკავშირდება ამ პიროვნებას. პიროვნება, რომელიც თქვენს წარუმატებლობასთან არის პირდაპირ კავშირში. იმისათვის, რომ თქვენ წარმატებას მიაღწიოთ, ამიტომ უნდა აირჩიოთ მომავალი. მომავლის, აი აქ არის ორი კვერთხი, მომავლის კვერთხები. მომავლის ნაბიჯები თქვენთვის ბევრად უფრო წარმატებული იქნება და ბევრად უფრო მომგებიანი. აბა ვნახოთ ერთი რას ხედავთ მომავალში. რას ხედავთ მომავალში, ნახოთ. მომავალი. ორიანის მონეტები ჩანს და სხვათა შორის ეს პიროვნება ჩანს მომავალშიც. მაგრამ ცოტა ნაწყენი, მიტოვებული და შეურაცხყოფილი. ნაწყენი, მიტოვებული და შეურაცხყოფილი. ეს საუბარი არის მამაკაცზე. ეს ტარო იშლება ქალბატონისთვის. პიროვნება, რომელიც მიტოვებულია თქვენგან და შეურაცხყოფილი. როგორ თუ თქვენ ზურგი შეაქციეთ მას. რაღაცაზეა ნაწყენი. მაგრამ ეს არის თქვენი გადაწყვეტილება, თქვენი მკაფიო გადაწყვეტილება. ხუთიანის თასები ჩანს აქ. ხუთიანის თასები, ეს არის როგორ რაღაცა, იცით, როცა ქალს ბეზრდება, ნუ რაღაც ურთიერთობაში ისეთი რამე. ისე არ არის, როგორც თქვენ გინდათ. გეშლებათ ხელი. ეს პიროვნება თქვენ ვერ მოყვებათ, იცით, ნუ რაღაცნაირად. თითქოს შეუმდგარი პიროვნება ჩანს. აი, შეუმდგარი პაჟია ეს, ხმლების პაჟი. ადამიანი, რომელიც ჭირვეულია, შეუმდგარია, არასერიოზულია, არ არის მზად ოჯახისთვის. შევხედოთ აბა. შევხედოთ კიდევ ამ პიროვნებას. თქვენ გინდოდათ მასთან სერიოზული ურთიერთობა, ტუზის კვერთხებთან ერთად ამოხვედით. სერიოზული ურთიერთობა ამ პიროვნებასთან, პირადი ინტიმური ურთიერთობაც, ყველაფერი ეს
გინდოდათ, მაგრამ შეიძლება ეს ქონდათ კიდევაც, მაგრამ პერსპექტივა, დაოჯახების პერსპექტივა, აი ეს ამ პიროვნებასთან არ ჩანს. რატომ? იმიტომ რომ თვითონ ეს პიროვნება არის შეშინებული, დამფრთხალი, მას უნდოდა ისეთი ურთიერთობა, როგორიც უნდოდა, თავისუფალი. თავისუფალიდან გავიდა ახლა პერიოდი 1 თვე, 2 თვე, 5 თვე, 6 თვე, ხო? თქვენ გინდათ ოჯახი. როცა დაუსვით საკითხი, ამ პიროვნებამ უკან დაიხია, თქვენ ეს არ მოგეწონათ და გახვედით მისი ცხოვრებიდან. აი ესე მოხდა ეს ყველაფერი. არადა თქვენ გინდათ ოჯახიც, გინდათ შვილიც, გინდათ რომ ყავდეთ. ნახოთ ახლა მომავალი. მომავალი. ხო, იცით, ორ-ორ არც რო ვიღებს, სულ ამოდიხართ თქვენ და ის, თქვენ და ის. თქვენი სინანული ჩანს ბავშვთან დაკავშირებით. ბავშვი გინდოდათ. ბავშვი გინდოდათ, შეიძლება ხართ კიდევაც ფეხბზიმეთ. არის აქ ორი ვარიანტი. ერთი ვარიანტი რომ ფეხბზიმეთ დარჩით და მეორე ვარიანტი რომ ბავშვი გინდოდათ ამისგან, ამ პიროვნებისგან. მაგრამ ეს ვინაიდან შეუმდგარი პიროვნება იყო და ასე ვთქვათ, ფეხს ითრევდა ამ ურთიერთობის გასერიოზულებაზე. ცოტა აი ამასთან დაკავშირებით ისეთი განწყობა ჩანს თქვენგან. უკმაყოფილო, უკმაყოფილო განწყობა. ვნახოთ ერთი მომავალი რას გვიჩვენებს თქვენზე. მომავალი რას გვიჩვენებს თქვენზე. მომავალში თქვენ ჩანხართ კმაყოფილი ფინანსურად, უკვე სხვა, უკვე დამაკალი, დასერიოზულებული და უკმაყოფილო თავისი პირადი ცხოვრებით. მაგრამ ნახეთ სამყარო შეწევნა ჩანს პირადი ცხოვრებით, ნუ ამ პიროვნებასთან თორე. აი ისე, აბა ნახოთ ერთი, კი ბატონო, რა მაგარი კაცია მოვიდა, რომ იცოდეთ თქვენთვის. მონეტების მეფე, მე მგონი იცით თქვენ, რომ ვაფანატებ აი ამ კაცზე. კარგი ჭკვიანი, კარგი მეოჯახე, კარგი მამა, კარგი შვილი თავის მშობლებისთვის, კარგი შესანიშნავი მეუღლე. მოკლედ, მომავალში თქვენ გელოდებათ აი ასეთი პარტნიორი, ასეთი მეორე ნახევარი, როგორც ბედი. შვენიერი პასუხია, მინდა გითხრათ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ და მიყურეთ. შეაფასეთ ვიდეო. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსისა, ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რა თქმა უნდა, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა. 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-343. აი ასეთ ფორმატში მოხდება ჩვენი გასაუბრება. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.